the script and write for the money. Сценарий საერთოდ არ იწერება, სცენარის საერთოდ იწერება იმისთვის, რომ ფული ვიშოვო ფილმისთვის. როდესაც მე მომდის იდეა, მე უბრალოდ წერა მას სცენარის ფორმას ვაძლევ იმისთვის, რომ რაღაცა დაფინანსება მოვიპოვო. The script is like more like a music score. Сценарий უფრო არის როგორც ნოტებია, როგორც პარტიტურა არის ორკესტრისთვის. ძირითადად როგორც წესი ბევრი რამ არიცვლება, იმიტომ რომ მეტნაკლებად მიყვება, იმიტომ რომ არის იდეა და ამ იდეას მე ვახორციელებ გადაღებისას. შეიძლება შეიცვალოს დიალოგები და დეტალები. ოცი წლის მანძილზე გადავიდა მხოლოდ ორი ფილმი და 20 წლის შემდეგ გადავიდა ერთი. ამ წლების მანძილზე მიყვარდა, ვაღარებდი, ვეძებდი ფულს, კითხულობდი, წერდი, ვეძებდი მსახიობებს, რაც ყველაზე რთული ნაწილია და ასე შემდეგ. კინოკლუბი ამარგული, მე მაინც ბატონმა თქვა, რომ ძალიან ცოტა ფილმებს ნახულობს. მაგრამ მე მაინც მაინტერესებს თუ არის ისეთი რეჟისორი ან რეჟისორები, რომელსაც შეიძლება თვლიდეს თავის მასწავლებლად ან რომელიც გესსაც მიხვდება. და საერთოდ თანამედროვე კინოს ის დიდი რეჟისორები მაინტერესებს, რომელიც შეიძლება მას აინტერესებდეს. I was younger when I started making, you know, I started making films quite young and I just at the same time I was discovering cinema, so I was making films. მე დავიწყე კინოს აღმოჩენა პარალელურად და რა თქმა უნდა იყო ძალიან ბევრი რამ რაც მე აღმოვაჩინე, მათ შორის ძალიან ბევრი რეჟისორი, რომლებსაც მე შემიძლია ვთქვა, რომ მე მათთან ვარ, მათ წინაშე ვარ დავალებული ჩემი კინოთ. ეს რეჟისორები ძირითადად, განსაკუთრებით როდესაც ჩემ პირველ ფილმზეა საუბარი, ეს რეჟისორები ძირითადად იმ დროისთვის უკვე გარდაცვლილები იყვნენ. რა თქმა უნდა, ცოცხლებს შორის დღეს დღევანდელ დღეს ცოცხლებს შორის ძალიან დიდი რეჟისორები, მაგრამ მათი უმეტესობა მაინც უკვე გარდაცვლილია. მე აღმოვაჩინე მაშინ ჩემი ქვეყანა, ჩემი ქვეყანა როგორც კუნძულია, ესეთი ცალკე კუნძული, რომელიც ამავე დროს იყო დიდი სასაფლაო, ესეთი სასაფლაო დიდი რეჟისორი. რო ვთქვა ისე კონკრეტულად რომ უწოდო რომელიმე რეჟისორს ჩემი მასწავლებელი, ალბათ არ იქნება სწორი.